მოგესალმებით. მე გახლავართ დავით ნუზაძე, ინფორმაციული საკომუნიკაციო ტექნოლოგიების პედაგოგი, მწვრთნელი, ტრენერი და ახალი სკოლის მოდელის პროგრამის ფარგლებში კოუჩი, ამავე მიმართულებით. დღეს მე მინდა ჩაგიტაროთ საინტერესო გაკვეთილი და შემოგთავაზოთ, რომელიც ეხება პროგრამა Scratch-ის გამოყენებით, როგორ შევკრათ მარტივი კალკულატორი. თემა არის ეგრეთ წოდებული ოპერატორებთან მუშაობა. როგორ ვიმუშაოთ ოპერატორებთან და როგორ შევასწროთ მარტივი არითმეტიკული მოქმედებები. მაგალითი იქნება თუ როგორ უნდა შევადგინოთ ჩვენი დღევანდელი კალკულატორი. თქვენ ეკრანზე ხედავთ მარტივ პროგრამას Scratch-ში გაკეთებულ ეგრეთ წოდებულ კალკულატორს. ჩვენი მიზანი არის რომ ესეთი კალკულატორი შევქნათ. მე ახლა Scratch-ში მაქვს გახსნილი ანწუჩი და თქვენ როგორ ხედავთ Scratch-ში მაქვს ესეთი საინტერესო თამაში. მე ვიცხებთ Start ღილაკით, რომელიც მეუბნება რომ შეიტანე პირველი ცვლადი, მაგალითისთვის ავიღოთ 5. დავადასტუროთ პირველი ცვლადის მნიშვნელობა, შეიტანე მეორე პირველი ცვლადი 5, დავაწყეთ დადასტურებას, ვერ დავადასტურე, შეიყვანე მეორე ცვლადი, ამჯერად იყოს მეორე ცვლადი 10, დავადასტუროთ, მივიღეთ პირველი ცვლადი 5-ია მეორე 10. გვინა ნებისმიერი მოქმედება, არითმეტიკული მოქმედება, მაგალითად იყოს გამრავლება 50, გაყოფა მინუსი, პლუსი. Start ღილაკით განულდება არსებული მონაცემები და ისევ ისე თავიდან შეგვიძლია სხვა ოპერატორების მეშვეობით სხვა ცვლადებზე მოქმედება, манипуляция. სწორედ დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი დაეთმობა იმას, თუ როგორ უნდა შევასრულოთ არითმეტიკული მოქმედებებით, ოპერაციებით, ესე ვთქვათ, მსგავსი თამაშის შექმნა. იმისთვის რომ თამაში შევქნათ, აუცილებელია პირველ რიგში გამოვიყენებთ დაფას, სადაც უნდა დაიგეგმოს თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი სამუშაო ფანჯარა, ჩვენი კალკულატორი როგორი უნდა იყოს. მაგალითისთვის დავიღოთ, რომ აუცილებელია განსაზღვროთ პირველ რიგში, რომ აი აქ იყოს პირველი ცვლადის უჯრა. ასევე მეორე ცვლადის უჯრა, როგორც ჩვენს დაფაზე გვქონდა. შეიძლება დაბლა გქონდეს ოპერატორები, აი აქ იყოს ოპერატორი პლუს ნიშნით. დავაწერთ ახლა რომ ეს არის პლუს ნიშანი, პლუს ნიშანის ოპერატორი. შემდეგ ასევე შეიძლება გქონდეს მეორე ბოქსი, რომელსაც რომელიც იქნება მინუს ოპერატორი. დავაწეროთ ამას, რომ ეს არის მინუს ოპერატორი, ესე მინუს ოპერატორი. აქ შეგვიძლია დავაწეროთ, რომ არის პირველი ცვლადი და ანუ რეალურად ყველაფერი ეს უნდა დაიგეგმოს. პირველი ცვლადი. ცვლადი. ანუ ეს მეორე ცვლადი, ანუ რეალურად აუცილებელია ყველაფერი ეს დაიგეგმოს იმ დონეზე, რომ შემდეგ გაგვივადილდეს მუშაობა. სასურველია რომ წინასწარ სანამ პროგრამასთან მუშაობას დავიწყეთ, მანამდე ეს ფურცელზე, აი ესე ზუსტად ნახაზების სახით მივყვეთ ცვლილებას და როგორი უნდა იყოს ვიზუალში ჩვენი კალკულატორი, წარმოვაჩინოთ ნახაზის სახით. ეხლა კი მოდით მას შემდეგ რა ჩვენ მაკეტ შევქმნით ფურცელზე, და გვექნება რაღაცა მოდელი, ну ესე ვთქვათ უხეში მოდელი, მაგრამ რაღაცა მოდელი, ვიწყებთ უკვე მუშაობას თვითონ პროგრამას Scratch-ში. ამისათვის აუცილებელია თავდაპირველად გავხსნი ახალ ფაილს. მე არ გამოვიყენებ დარედაქტირებულ და ნახმარ ფაილს, ვიცხებ აბსოლუტურად 0-დან, როგორ მოვახდინოთ ჩვენი კალკულატორის შექმნა. წავშალეთ ჩვენი ობიექტი, Scratch-ის ობიექტი, სპრაიტი და ვიცხებ ახალი სპრაიტების შემოტანას. შემოვიტან სურათების სახით ჩემს სპრაიტებს, რომლებიც წინასა რა თქმა უნდა გავამზადე და მაქვს შექმნილი ოპერატორების სახით. სურათი მინუსის სახით ოპერატორი სპრაიტი, გამრავლება, გაყოფა, ტოლობა არ დამჭირდება ამ შემთხვევაში. გადმოვიტან 4-ვე ოპერატორს და თითოეული ოპერატორი თქვენ ხედავთ, რომ საკმაოდ დიდი ზომის არის. დააპატარაებ 25 ზომა, და საკმარისი იქნება იმისთვის, რომ შემდეგ განვათავსო მოცემული ოპერატორები, ესე ვთქვათ, ჩვენ სამუშაო ფურცელზე და მთელი სივრცე არ დაიკავონ და არ აღიქვან, აი ესეთი ფორმით წარმოვაჩენ. გავალაგებ ოპერატორებს ისე, როგორც მე დიზაინზე ვთქვათ, მინდოდა მისი წარმოჩენა და ნახვა. ამ შემთხვევაში აი ესეთი სახით დავაწყოთ: მინუსი, პლუსი, გამრავლება და გაყოფა. პირველი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ მას მერე რო სპრაიტებს რომ მივიღებთ, აუცილებელია კიდევ ერთი სპრაიტი შემოვიტანოთ, რომელსაც ახლად ერქმევა Start ღილაკი, ეგრეთ წოდებული გასუფთავება და დაწყების ღილაკი. მოდით ნახოთ ესეთი Start ღილაკი, ესეთი ნახატიც თქვენ შეგიძლია წინასწარ დაამუშავოთ გრაფიკულ რედაქტორებში, Paint-ში ან სხვადასხვა ელემენტებში. თქვენ ხედავთ, რომ ჩემს სურათსაც რაღაცა დამუშავება ჭირდება გარედან ფონი აქვს. ამის დამუშავება შესაძლებელი იქნება კოსტუმებში, მაგრამ მე ამას ამ წუთში არ დავიწყებ. თუმცა
თქვენ შეგიძლიათ მასე, ესე ვთქვათ, მოაცილოთ 17 ნაწილები და გამოვა ცოტა უფრო ლამაზი და კარგი. ამ წუთში მისი ზომა გავხადოთ, მოდით 25 გავხადოთ მისი ზომა. აი ესეთი იყოს, შეიძლება კიდე უფრო დავაპატარაოთ და გადავაადგილოთ ჩვენთვის სასურველ ადგილას. მოდით კიდე დავაპატარაოთ, ხელი არ შეგვიშალოს, 20 იყოს მისი ზომა. აქვს 5 სპრაიტი, 5 ობიექტი, რომელთაც ჩვენ უნდა კოდების მეშვეობით შევასრულოთ მანიპულაცია და კერძოდ ეს უნდა გამოვიყენოთ ოპერატორების გამოყენებით. ოპერატორები არის ისეთი მოქმედებები, როგორიც არის ამჯერად მიმატება, გამოკლება, გამრავლება, გაყოფა, თუმცა აქ საკმაოდ მრავალფეროვანი ოპერატორები გვაქვს, რომლის დახმარებითაც თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა სირთულის დავალებები შეასრულოთ. ამჯერად ჩვენ ძალიან მარტივ პატარა დავალებას შევასრულებთ. ამ 4 ოპერატორის გამოყენებით ნახავთ, როგორ არის კალკულატორის შექმნა ძალიან მარტივად სკრეჩის გარეშე. პირველი რაც დაგვჭირდება, ავიღოთ ერთ-ერთი სამუშაო სპრაიტი. მაგალითისთვის ავიღოთ ჩვენი სპრაიტი, ეგრეთ წოდებული სტარტ ღილაკი და დავიწყოთ სტარტ ღილაკის დაპროგრამება. სტარტ ღილაკის დაპროგრამებისთვის ვიწყებთ შემდეგნაირად მოქმედებას. მოვლენების სცენიდან ვირჩევთ ღილაკს, როდესაც ვაწვევით ამ სპრაიტს. საუბარია იმ სპრაიტზე, რომელიც არჩეული გვაქვს. ხედავთ, რომ სტარტ ღილაკი გვაქვს არჩეული. შემდეგი ნაბიჯი ჩვენი არის ესეთი, რომ გვჭირდება აუცილებლად ცვლადები, რომ განსაზღვროთ რაღაცა ცვლადები. მოდით შემოვიტანოთ ცვლადების მნიშვნელობები და განსაზღვროთ. პირველი, შევქნათ ახალი ცვლადი. დავარქვათ პირველი. ახლა დავაწეროთ, მოდიშით. პირველი ცვლადი, პირველი რიცხვი, მოდი ეს დავაწეროთ, რიცხვი, ცვლადი არ გვინდა. პირველი რიცხვი. დავაწეროთ ოკეი ღილაკს, ეს შექმნის ყველა სპრაიტისთვის, ამას და აღარ მომიწევს სათითაოდ ამის გამეორება. დავინახავთ, რომ მოცემული პირველი რიცხვი დაფიქსირდება, შემიძლია ტაბლოდან ის გავაკრო, მაგრამ ამჯერად მე მჭირდება. ასევე შევქნი მეორე რიცხვი, რიცხვი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას რიცხვი, მოდიშით. რიცხვი დავაწეთ ესე და მივიღეთ მეორე რიცხვი. შეგვიძლია ისინი დიზაინით გადავანაცვლოთ, გადმოვანაცვლოთ ჩვენთვის სასურველი ფორმატით, დავალაგოთ როგორც ჩვენ გვინდა და კიდე გვჭირდება მესამე მნიშვნელოვანი კიდევ ერთი საინტერესო ცვლადი, რეზულტატი, შედეგი. შედეგი. რომელშიც ესე ვთქვათ, დაფიქსირდება ჩემს მიერ შემოტანილი რიცხვითი მნიშვნელობა, თუ რისი ტოლი იქნება კონკრეტულად ეს გამოთვლა, რომელიც მე უნდა შევასრულო არითმეტიკული ოპერატორების გამოყენებით. ეხლა მოდით ნახოთ ეხლა ესეთი საინტერესო დეტალი, დავალამაზებ ცოტას, თუ დავაკვირდებით ესეთი ვარიაციით და მოდით დავიწყოთ ეხლა ამაზე საუბარი. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ფუნქციონალურად უკვე ამ ჩვენმა კალკულატორმა იმუშაოს და ეს ყველაფერი კარგად იყოს წარმართული. ჩვენ ნახეთ და ავიღეთ სტარტ ღილაკი და სტარტ ღილაკში გავაგზელოთ კოდის წერა. როდესაც დავაწვევით სტარტ ღილაკს, ამ შემთხვევაში მოდი დავიღოთ ესეთი საინტერესო მინიჭების ოპერატორი, მიანიჭე, რომ ეს იყოს პირველი ცვლადი, იყოს ესე ვთქვათ 0-ის ტოლი. პირველი რიცხვი იყოს 0-ის ტოლი. ანუ პირველი რიცხვი იყოს 0. ანუ მე როდესაც ამას დავაწვევი, განვლდეს ჩემი თამაში და აქ მუდმივად 0-იანი ეცემოს. ზუსტად იგივე უნდა განმეორდეს მეორე რიცხვის თვინაც. ანუ მეორე რიცხვიც იყოს პირველი რიცხვი, მეორე რიცხვიც უნდა იყოს 0. ანუ თამაშის დროს საწყის პოზიციაში ორივე რიცხვი ხდება 0-იანი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ რეზულტატში თუ რაღაც შედეგი გვექნება, ისიც იყოს 0-ის ტოლი. ავიღებ კიდევ მესამე ცვლადს და მესამე ცვლადსაც ვეტყვი, რომ შედეგი, ეგრეთ თქვათ, ჩვენი შედეგი, ეს რეზულტატი იყოს 0-ის ტოლი. ანუ სამივე მონაცემი, სამივე ცვლადი ჩვენ შემთხვევაში, პირველი რიცხვი, მეორე რიცხვი და მესამე რიცხვი გახდა 0-ის ტოლი. შემდეგ ვიწყებთ უკვე კონკრეტულად კიდევ საინტერესო ვარიანტს. როდესაც სტარტ ღილაკს დავაწვევი, პროგრამა შეგვეკითხოს, რა იყოს პირველი რიცხვი, რა იყოს მეორე რიცხვი და მერე გამოთვალოს შედეგი. ამისათვის ჩვენ გვწირდება ძალიან საინტერესო ეგრეთ წოდებული ნაცრისფერი, ცისფერი სენსორებიანი ბლოკები, რომელშიც არის ესეთი საინტერესო ღილაკი, დიალოგი, იკითხე, აი ესეთი ვარიანტი გვინდა, იკითხე და იცადე. ანუ რაღაცა უნდა კითხოს და დაგველოდოს. და ქართულად დავწეროთ აქ, რომ ეს იყოს ესეთი მნიშვნელობა. პირველი რიცხვი, შეიყვანე პირველი რიცხვი, შეიყვანე პირველი რიცხვი, პირველი რიცხვი.
ეს დავწეროთ. ანუ პროგრამა გვეკითხება იმას, რომ შეიყვანე პირველი რიცხვი. ელოდება, პროგრამა ელოდება ჩვენგან დასტურს, რომ პირველი რიცხვი შევიყვანოთ. მოდი ნახოთ ეს, დავაწვეთ, გაუშვათ თამაში, დავაწვეთ start დღილაქს, მართლაც შეიყვანე პირველი რიცხვი. მაგალითად, პირველი რიცხვი არის 5. დავადასტუროთ, ну, ამ შემთხვევაში არ მიიღეს პირველი რიცხვი 5-ის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ჩვენ პროგრამაში ჯერ ყველაფერი არ დაგვისრულებია. ვაგრძელებთ მუშაობას კოდის წერას. ისევ ვიღებთ მართვის არა ვიღებთ ცვლადის ოპერატორებს ისევ და ამჯერად ისევ ვიღებთ მინიჭების ბლოკს რომელშიდაც ვეუბნებით რომ მიანიჭე პირველ რიცხვს უნდა მივანიჭოთ აი ამის იკითხეს პასუხი ამ შემთხვევაში უნდა გადავიდეთ ისევ ჩვენს სენსორებში ნახოთ აქ პასუხის უჯრა ჩავსვათ მოცემული პასუხი და ის რაც ეგან გავაკეთეთ უკვე მიიღებს ასოხის პირველი რიცხვი ნიშნავს. მოდი ნახოთ, შევამოწმოთ. თქვათ არის 10, დავაწვეთ დადასტურებას და პირველი რიცხვი დაფიქსირდება. ასევე ზუსტად ანალოგიურად უნდა გავაკეთოთ მეორე რიცხვის თვითაც. ამჯერადაც ავიღოთ მეორე რიცხვი. ავიღოთ საინტერესო ისე მინიჭების ოპერატორი. შეგვიძლია გავიმეოროთ ზუსტად იგივე დუბლირება, აი ეს მონაკვეთები დავაკოპიროთ მარჯვენა ღილაკით. შეიყვანე პირველი რიცხვის მაგალითად დავწეროთ, შეიყვანე მეორე რიცხვი და პასუხი პირველი რიცხვი არ უნდა იყოს, აქ უნდა იყოს მეორე რიცხვი. მოდი ნახოთ, ორივე რიცხვისთვის ამან უნდა იმუშაოს. დავამთავროთ თამაში, თავიდან დავიწყოთ, start გვილაც დავაწექით. პირველი რიცხვი იყოს 10, დავადასტუროთ პირველი რიცხვი რო 10-ა, მეორე რიცხვი მეკითხება და იყოს 5 და დავადასტუროთ. დავინახავთ რომ ორივე მონაცემი, პირველი რიცხვი და მეორე რიცხვი დაფიქსირდება ჩვენს ფანჯრებში და გამოვა შემდეგი ნაირი ფორმატით. მას შემდეგ რაც ჩვენ ეს ყველაფერი დავწერეთ, უკვე ესე ვთქვათ, start ღილაკი ჩვენ რეჟიმში მუშაობს. უკვე ჩვენ გვჭირდება სხვა ოპერატორი, უკვე ჩვენი მიზანი არის გავწეროთ უკვე არითმეტიკული მოქმედება, რომელიც ესე ვთქვათ, შესრულებული იქნება იმ სიმბოლოზე, რომელიც ჩვენ გვაქვს აქ შემოთავაზებული მინუსზე, პლუსზე, გამრავლებაზე და გაყოფაზე, რითაც დასრულდება ჩვენი საგაკვეთილო პროცესის ახსნაც. ამისთვის აუცილებელია შემდეგი რაღაცა გავაკეთოთ, შემდეგი ქმედება გავაკეთოთ, რომ ესე მოიქცეთ. დავიწყოთ ისევ მოვლენებით საუბარი. ავხსნათ, რომ ისევ ვაწვევით აღნიშნულ სპრაიტს, საუბარია მინუსზე და ამ შემთხვევაში ისევ ჩვენ დაგვჭირდება ოპერატორები. ოპერატორებიდან უნდა ავირჩიოთ ისევ მინიჭების ოპერატორი და ახლა ვეუბნებით, რომ პირველი რიცხვი არა, მეორე რიცხვი არა, შედეგი გვინდა ჩვენ. შედეგი, ესე ვთქვათ, მიანიჭე, შედეგი გახდეს, ანუ ეს შედეგი გახდეს, ესე ვთქვათ, ახეთ ერთ წუთ ჩამოშალოთ კიდე აქ ჩემი ცვლადი შეცვალის სახელი, წაშალე მეორე რიცხვი, პირველი კი ბატონო, ესეთი ვარიანტი, შედეგი და შედეგს რა უნდა მივანიჭოთ, ეხლა ეს არის მნიშვნელოვანი. შედეგს უნდა მივანიჭოთ ოპერატორი. გადავდივართ ოპერატორებში, რომლებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვართ მინუს ფუნქციაზე, ამიტომ მინუს ოპერატორი არის სწორედ ეს. ავირჩევთ მინუს ოპერატორს და ვეთქვი მინუს ოპერატორს ესეთ რამეს, რომ პირველ რიცხვს გამოაკლოს მეორე რიცხვი. გადავალ ისევ ცვლადებში, ავირჩევ პირველი ჩემი რიცხვი, ჩავწერე პირველი ჩემი რიცხვი პირველ უჯრაში, გამოაკლოს მეორე ჩემი რიცხვი, ჩავსვი მეორე რიცხვი უჯრაში. რეალურად პროგრამამ უნდა იმუშაოს. მოდი ნახოთ და შევასრულოთ მუშაობს თუ არა ჩვენი პროგრამა. ამ შემთხვევაში დავაწვეთ მინუს ღილაკს და დავინახოთ რომ შედეგში დაფიქსირდა 5. პირველი პროგრამული ჩანართი მინუს ღილაკისთვის გავაკეთეთ. მას შემდეგ რაც უკვე პირველი კოდი გვაქვს დაწერილი, ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ მოცემული კოდი გადათრევის ღილაკით დუბლირება გავუკეთოთ და გადავიტანოთ, ესე ვთქვათ, დავაკოპიროთ და გადავიტანოთ კოდი მეორე პლუს ღილაკში. დავინახოთ რომ კოდი გადავა პლუს ღილაკში, ოღონდ მოგვიწევს მისი რედაქტირება. რედაქტირების დროს ამოვაგდებთ ოპერატორს, ოპერატორს ჩავანაცვლებთ პლუს ოპერატორით, ამ შემთხვევაში პლუს ოპერატორს ავიღებთ და პლუს ოპერატორში ჩავსვავთ პირველ რიცხვს პლუს მეორე რიცხვი და ეს მინუს ოპერატორი წავშალეთ. აღარ დავინახოთ რომ პლუს ოპერატორმაც უნდა იმუშაოს. მოდით ნახოთ პლუს ოპერატორიც მუშაობს თუ არა. ვაწვევით პლუს ნიშანს და ამ შემთხვევაში რიცხვი არის 15-ის ტოლი. ესიც მუშაობს. დაგვჭა შემდეგი ისევ დუბლირებას უკეთებთ მოცემულ კოდს და სვათ გამრავლების ოპერატორში დავაკვირდეთ, გამრავლების ოპერატორშია უკვე ჩვენი კოდი და
ოპერატორს უცვლით. ამ შემთხვევაში ოპერატორი უნდა შევცვალოთ გამრავლების ოპერატორი, თვითონ სპრაიტი, რომელშიდაც ჩვენ ბრძანება უნდა გავწეროთ, არის გამრავლების ოპერატორი. ავიღეთ პირველი რიცხვი, ჩავსვი პირველი რიცხვი, ავიღე მეორე რიცხვი, ჩავსვი მეორე რიცხვი და ეს პლუს ოპერატორი წავსადეთ. ანუ რეალურად მესამე ოპერატორმაც უნდა იმუშაოს, მართლაც მუშაოს მესამე ოპერატორიც. დაგვჭა მეოთხე, მოდი ჯერ ნახოთ თვითონ სპრაიტი, ცარიელია როგორც ხედავთ, დუბლირების შედეგად გადაგვაქვს სპრაიტი გაყოფის ჩანარჩი და მღებულობს მნიშვნელობას გამრავლების ოპერატორით. ну გამრავლების ოპერატორი უნდა ამოვიღოთ ჩვენს ცვლადიდან, ჩავსვათ გაყოფის ოპერატორი და პირველი რიცხვი გავრავლოთ, გავყოთ მეორე რიცხვზე. პირველი რიცხვი გავყოთ მეორე რიცხვზე. ესეთნაირად შეგვიძლია გავაკეთოთ და ნახოთ, დავინახავთ რომ რეალურად ყველა ოპერატორი მუშაობს. აი ესე მარტივად შესაძლებელია შევქნათ ჩვენი ეგრეთ წოდებული კალკულატორი, რომელიც ძალიან საინტერესოდ მუშაობს და ალბათ მოგეწონება თითოეულ ქვეყანას, იმედი მაქვს თქვენს გამოგივათ ჩვენს მიერ შესრულებული დავალება წარმატებულად. გავიცანით ოპერატორები, ნახეთ პლუსი მინუსი გამრავლება და გაყოფის ოპერატორები, აქ საკმაოდ მრავალფეროვანი ოპერატორებია და გამიხარდება თუ დარჩენილ ოპერატორებსაც ცოტა დამოუკიდებლად შევესწებით და გავარჩევთ. თუმცა შემდეგში ჩვენ გავარჩევთ მეტობის ოპერატორებს და ასევე ოპერატორებს, რომლებიც შეიძლება გამოიყენებოდეს სხვადასხვა ბრძანებების დროს. დიდი მადლობა მინდა გისურვოთ, წარმატებებს გისურვებთ და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე საინტერესო თემებით. დავალება არის რომ სკავსი კალკულატორი შეეცადეთ შექმნა თქვენს ოღონდ, შეეცადეთ იყოს სხვა დიზაინი, მოიფიქრეთ თქვენებური ხედვა და შეეცადეთ უფრო მეტი მრავალფეროვანი ელემენტები გამოიყენოთ მასში. მაგალითად თუ თქვათ ერთი რიცხვი წერი არის ხი, მეორე არ ჩაწეროს ან რაღაცა, ესეთი მსგავსი ვარიაციები შეიძლება დაამუშავოთ. კარგით, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ და იმედი მაქვს ჩვენს მიერ ახსნილი საკითხი თქვენთვის ძალიან საინტერესო იყო. მადლობა ახვამდის.